ხო და გოგორავი ესეთი ამბებია რა. ხო, ხო. უი, მე ეს შენი შვილი გოჩა არის. აი მე გოგო არ ვიცი ეს იგი ტელეფონიდან ვერ ამოვაყოფინე ცხვირი. მე თვითონ თა არის გამოვიყვან მეთქი და აჰა რა თქინდა. ჩაძირულია ისო. ხო, ხო, ჩემი შვილი ზუსტად ესეა რა. უი, გოგო აქ შენი შვილი. დათო მოდი შვილო ჰამბურგერი გაგიცივდა. არ მინდა ჰამბურგერი გამარები თავი რა. დათო მე შობეცო. აბა მოდი. უი, ხალო, მე ვიცი როგორ უნდა მოვაშორდეს ეს ბავშვები ამ ტელეფონებს, ხო იცი? 31 ოქტომბერს ის პოინტში იმართება თუმე რაღაცა ჰელოვინის ივენთი. რა ხდება ამ ივენთზე? ხო და მაგარი გაფორმებები და რაღაცები იქნება, თან გოგრებსაც გამოჭით და ჩვენს მოკლედ მაგას გავერთობთ. ვაიმე, რა кай რაღაც მითხარი? ვაიმე, გოგო. ვაიმე, ჩემი შვილი სწავიდა. გოჩა! გოჩა! დათო! დათო! აუ, ყურსოსმები მომაწოდე რა. აა, აუ ბოდიში რა, მართლა ძალიან დიდი ბოდიში რა. აი, ვიცი რომ შემედო რომ უფრო მალე მომეწოდები. არა, და რა ის ბოდიში დებილი ხარ? ეხოტები მაპატიეკთ ხო ბოდიში რა. არა, ბოდიში ბოდიში. აუ ლუკაშე მხოლოდ დოზები აგვერია და ორ დღეში მოკვდები. აუ ბოდიში რა, ძალიან დიდი ბოდიში. ეს რაგანერგულეთ რა, მართლა ბოდიში. აი, რა მოხდა? არა, უშავს, ვის არ მოხდა შეცდომები. ბოდიში ძალიან ხო დიდი ბოდიში, მართლა. აი, აუ ლუკაშე მხოლოდ შენ ძაღს გადაუარე დღეს მანქანით და მოკვდა. აუ ბოდიში რა, აუ ბოდიში რო გზაში შეგაფერ ხარ, გადმოგიხდა წინ და რა მაქას არ მოხარ მომდა. აუ ბოდიში მართლა რა, ძალიან დიდი ბოდიში. მე ორ დაღარიზავს. დედა, თასმა მეხლანჯა. დედა, ჩემი სპაიდერმენის მაიკა სადეო. დედა, ამ დასახმელზე რომელ ფეხს ფელები ჯობია. დედა, რა უჭამო? დედა, მე ახალი საოჩკა სად არის? დედა! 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 мама! დედა სად არის? რა ვიცი? ე, ეს კონცა არ არის? კონცა რამდენი ხანი არ ვინახი? ე, კატო! ე, ეს ნიკა არ არის? როგორ ხარ? ე, ნინია! ეში მაინც ადღან ახარა? აუ მარია, ჩემ და შეადგილი გაქვს, ტელეფონს ჩავდებ რა. აი მიდი. აუ სამაჯურს ჩაიდე რა. აუ გეხოთები დაფაც რა, დაფაც. ჭიკაც რა. მარე მძაღლის საწოლეს. მარია, თუ ხიდა ქანდაზე ჩაიდე. აუ შეიძლება ხსურ ჩაიდე? ამის ადგილს ხარ დაგჩა. არა. ნანიკო აუ ჩაიდებ. აბა ჯინსები გაგოთკები აფად, აფა. ბიჭი, ბიჭი, ჯინსები არ გიდაგე, მოდი რა кай ჯინსები მაქვს. არა, იყო სხვაგან მოძებნი. მოდი. მოდი. გასაკეთებია. აბა ბიჭი, მითხარი, როგორი ჯინსები გინდა? თუ ცოტა განიერი სტილის რომ იყოს. განიერი? მა განიერი, მოიცა მოძებ, ნუ აი იბავე. აჰა. აა, ეს რა არის? მაგ ფერის არ მინდა. აი, გონი კაია. აბა შემოტრიანდი. რა არის? კი, მაგრამ ჩაჯმულსა გავხარ. ის მაშინ ამაზე ცოტა ვიწრობო მეცით. ოპა. მიდი აბა ის ჩაიცვი, მიდი. აუ, რავი, ეს მართლა ძალიან კაია. აუ ეს ხარ ვიყიდო. მე რა უნდა იყიდო კი, მაგრამ ვერ ახედა ტრაქში გაქ აიგრე ამოჭედილი. მაშინ ბარემ ელასტიკი იყიდე. აუ აფში აღარ მიდი და დაიშვით ეს ქვის შარვალი რა. დავის სიტყვა რასაც ხქია. ან კიდე საცხოვრო ბიჭო ძვლის მოგაგენი შემოვიარებ ეს საქართველო. რავი, რა ხშები როგორ ხარ ესე? რა ხდება შენსკენ ახავი? რავი, ვა რა ნორმალური, ესეთი აფი რა ხდება. ო ყავა და თუ ჩაის, ყავა იყოს. მეც ესა რა ქვია, ყავა დევს კუხნაში მეორე შკაფში შეგია წახვიდე და მოვდუღო. აი, აღარ მინდა. აბა ისე როგორ მიდი სწავლის საქმეები უნივერსიტეტში, აბა როგორ მოიწვე? ლუკა. ლუკა. აა, უი, რავი, რა უნივერსიტეტი სწავლა, უნივერსიტეტი სწავლა. ძალიან რუტინული მიდის მოკლედ ყველაფერი და შენ შეიძლება ხდება გავიგე ნოვატორში აგიწყია სწავლა. მე სხვათა შორის ნოვატორში ძალიან კარგად მოვეწყე, ესე იგი, ეხა ციფრულ მხატვრობას შევისწავლი რა. პრაქტიკებსაც გავდივარ, ცალკე HR-ის მიმუშავება, ზუსტად ვიცი როგორ მოვაწონო გასაუბრებაზე თავი და მსახმებას. ცალკე სტაჟირება, ინგლისური ენის ლექციები. ხო და მოკლედ ესე რა. ფაიზინა ამბავს. კარგი, აბა ლუკა. აბა რა ფიგურაა ეს? სამკუთხედი, რა ვიცი, რა უნდა იყოს. ამჯერა. აი, ამჯერა რა გავაკეთო. მაშინ გამიმტკიცე რომ სამკუთხედია. მათემატიკა არის ზუსტი მეცნიერება და ყველაფერს აქვს დამამტკიცებელი საბუთი და დამიმტკიცე რომ სამკუთხედია. რავი, თვალებს თუ გააახელთ და დააკვირდებით, ნახავთ რომ სამი გვერდი აქვს და რავი.
ვაიმე, არა, შვილო, არა, რამდენ ჯერ უნდა გასწავლო, ხა? იმისათვის რომ გავარკვიოთ, რომ ეს არის ნამდვილად სამკუთხედი, დაგვჭირდება ფორმულა. X ერთი უდრის მინუს b პლუს ფესვი d შეფარდებული 2a-ზე. ამი და პასუხით გამოდის 4 და 7 და წერტილი. აჰა, ეხა გაიგე? რატომ არის საკუთხედი? აუ, ის საშუალო მისასხურებელი მომიტანე რა დროზე. ა ამას ხო არ იცი შემთხვევით, ხო ჩემი ლოგინი სა კი მაგაზი გეუბნები, ეხა ჩაეთრევი დავლა და ამ მიდი ერთი ლუკა უთმა ტელეფონი მომაწოდე რა ძაან თხო. მე ხო კაი აჰა. ფაიმე დავიტან. ჯავბიდი ლუკა უთმა ყავა დავიდგი რა. კაი ხო. ვაიმე, რა საკეთებ შვილო? რა საკეთებ? შევდი ვარ მაკდონალდში და სანდრო პირველი ესე საკეთებს არის ის რომ იღებს ჩიკენ ნაგეტს და იქანებს პირდაპირ ყანყატოში. ანუ მართლა ვერ ხვდები რა მიზანია ესე ჩიკენ ნაგეტსის ჭამას. აბა რა საკეთებ? მომეცი ესაა ხე? ბიბი ასოუსი აუდა. აჰა, ეხა შეგიძლია ჭამო. მოგემიგე. იღებს კარტოფილ ფრის, აწუბს ყველის სოუსში და ჭამს. ეს არის შოკი, შოკი და კიდევ ერთი შოკი. იღებს ფრის, ჩაყრი ამ ფუჩში ესე. და რო საერთოდ დრო არ იკითხო და რო ვარ ამათ დაამატებ ყველის სოუსს. აჰა, ეს ერთუბია. ანუ კარგი, ჩიკენ ნაგეტსი და კარტოფილ ფრის თავი გავანებოთ, მაგრამ ანუ ჰამბურგერი? საკეთებ. აჰა. ზადიგაი რეგვერდია მე არის ხვის ხარ უფრო როგორ დაცხარა არის. ეს არ აქვია ლუკა. გეხოთებ შენ ტელეფონი მათხოვე ორ წამს რა. ხო რაღაც მაინტერესებს მათხოვე. ხო, აი ეხავე, ეხავე. იდიოტი ეს. ორი წამი შვილო რაღაცას ნახავ და დაგიბრუნები. რეგენერატი. მომეცი აქ. ხელი გაუშ, გაუშვი. შენი რა. რამდენიმე საათის შემდეგ. აჰა, აიღე, შენი იყოს. ა. როგორ მოხარშოთ კვერცხი? დიდა ამის ვიწამართ ტელეფონი? გეთქვა მე, გამიხეთქა გული. მოკლედ ბავშვებო, გადავდივართ ახალი მასალის სახსნას. და რა ხდება აქ? ვერ გავიგე. რა? არა, მე აქ ვზივარ, გაკვეთილს ხსნიე ხო ვითომც არაფერი და შენი ღიმილის ყურებაღა მაკლია. რა რას იკრიჭები გიჟები? ძალ მაინტერესებს, ა? სო ხვალ შემშობელს მოიყვან, არ მაინტერესებს. შობელი მოყავს ხვალ, სო? ა გამარჯობა ბავშვებო, დილამ შვიდობისა, როგორ ხართ აბა? არა, რა სახეები ჩამოგტირით რა არის ბიჭო, ვერ გავიგე. ხო ხედავ ამ ხნის ქალი მოვედი, ან გაიღიმეთ, ან რამე გააგე. აი გაიღიმეთ, შულო გაიღიმეთ. ე მოვედი დიდი კარხასიათი, მომითხარეთ უკვე ნერვები საერთოდ, უჟემურები ესენი. ხარ მშობეს მომიყვან. ჩემი დილა დაიწყო ცივი ყავით, რომელიც ჩემმა მოსამსახურებმა მომართვეს. შემდეგ გავიზნიქე და გადავწყვიტე ფანჯარა გამეღო და სუფთა ჰაერი ჩამეყლაპა. მაგრამ მინდა გაცდის. შემდეგ გადავწყვიტე რომ ჩავსულიყავი ეზოში და მომეწყვიტა ფული ხიდან. დია ხარ მოგესმათ, ვინც არიცით, ჩემ ფულს ისხავს ხე. ნუ კი ვცდილობ ხოლმე დაველოდო და კარგად დამწიფდეს, რომ ასლარიანებად იქცე. და შუა დღისით გადავწყვიტე რომ ცოტა წამეძინა. მოკლედ იყიდება ეს სახლი, სხვათაშორის ამ სახლში 7 ოჯახი ამოწყვიტეს. აი ზუსტად აი ამ ოთახში 3 ადამიანმა ჩამოიხშო თავი. ასევე დაფიქსირებული სხვათა პარანორმალური მოვლენები, ნუ საგნები თავისით მოძრაობა. სო ყიდულობ.
მე ვენსდეის ყურების შემდეგ. ვაა, ლუკა, როგორ ხარ აშვები? მას, მე მგონი ლუკას რაღაც ჭირს. ლუკა, რა დაგებართა ბიჭო, რა იყო? არ ვიცი, ამ ბოლო დროს ხილოები დამეწყო. უეცრად მოდის და ელექტროშოკის თერაპიას გავს, მაგრამ სასიამოვნო წვის შეგზების გარეშე. რაიო? ვერ არის ეს რა. მას, რატომ მიწერია ტესტში 9-იანი და არა 10-იანი? ვაიმე, ლუკა, 9-იანი მიიღეთ, რა დამეწერა? თქვენ ალბათ ის თვითმარქვია დედოფალი ფუტკარი გონიათ თავი, არა? საინტერესო ფაქტი გითხრათ ფუტკრებზე? როგორც კი ნექტარს მოაძრობენ კვდებიან. აუ ლუკა, ჩემმა დეიდაშვილმა ის რა მაგარი სათამაშო მაჩუქა? აუ გინდა გათხო, აჰა დაიჭირე. ფერებზე ალერგია მაქვს. ლუკა, რა ცეკო კი მარა ბიჭო, ეს აჭარულია. აუ რა, ნეტა მალე მოვიდეს აფხული რა, იმ თელი დღე გარეთ ვიქნები, ვაფშე სახლში არ შემოვა. და რა მაგრა გავერთობი რა, აუში ჩავალ, რავი ხა მეგობრებთან გადავალ ხოლმე. ორა, რა ვერ დამთავრდა ეს სკოლა კიდე? აღარ მინდა დაიწყოს მალე სკოლა რა. როგორ მაძინებდნენ პატარაობაში? უი ბებო, 11 საათი დაწყებულა, გვიანია, მოდი დავიძინოთ ხო ეხა. აუ, არ მინდა დაძინება რა, არ დავიძინებ. ვაი, აი ძაა კარგადაც დაიძინებ რა. არ დავიძინებ. დაიძინებ. არ დავიძინებ. დაიძინებ! არ დავიძინებ მაინც, აი გრე. აი გრე ხო? აი მე გუდიანი რომ მოვადე, რომ შეჭამს, მე არ დამაფრავო. ძლევს არ დავაძინე ეს დეგენერატი ეს. ეცალია ეს. აა. აუ! როგორ მელაპარაკება ჩემი ძმა მე? აიში გასიებულო ძროხაში, ხო ხედა ვეღარ დადიხარ იმსის ქეხარ, ჰა? შე ციგან ციგნის გამოგდებულო მაწალწალა ძროხაში. დიქ ვაფშე ხმას ის უტარია. და როგორ ექცევა ჩემი ძმა ძაღს? ბატონო ბაკი, გიხარ? სად იქნება ყველაფერი ახლა? აი თქვენი თქვენი სადილი სულ რაღაც რამდენიმე წუთში იქნება ბატონო ბაკი მზად, აი ნერვიულო თქვენ. წესვა დუნიავე. იდიოტი ეს. დიახ ბატონო ბაკი, ახლა მე მოვად. აუ კარები გამიღე რა. კაი, ვარტო. გამიღე კარები. გამიღე კარები. აღარ მინდა გამიღე მეთქი გეუნები რა. აუ ხელს დაგაგულო, ეს გამი წარმოურებინე რა. რომელს კამი? ეს კამი. რომელი? ეს კამი. რომელი? ეს კამი, ეს აღარ მინდა, აღარ მინდა ჩემი წარმოურებინე, ხო? ეს როგორ უნდა გავშალო? ეს ჩამოუძიე დაბლა. რა? ეს რო აქ ჩამოძიე დაბლა. რა? ეს რო აქ ჩამო, აუ აღარ მინდა ჩემი თვითო ვაფშე რა. რა დღეა? 4 შაბათი. 4 შაბათი მეგონა. 4 შაბათი. 3 შაბათი? 4 შაბათი. აუ რა? ხო, ნინი? ლუკა? ლუკა? სანდრო? სადღა დამდინე ხარი უარჩნები და აი ავიცი, აბა ავიცი. ოსი რა არის? ოსი რა არის? ჯვარი. ჯვარი 5 და 6 ისინია. ერთი ორი სამი და 4 და 5 ისინია. სიო ხა ხოლმე ნარგამონიშია და თავისი გამატა. დაქს, დაქს. კაი, აბა ლუკა. მითხარი აბა რა წეგნი წაიკითხე ამ ზაფხულს? არი ლაპარაკო. ბატონო, გაიქეცი. შვილო, შენ საღონებაზე ხარ, ვერ გაბიგი რა. მას თქვენ არ მითხარით რა წეგნები წაიკითხეო და არი ლაპარაკო, გაიქეცი. აა, უი. კაი, აბა კიდე თუ წაიკითხე რამე წეგნი. ო, მას ტუალეტში მინდა. აი მე სადამ ზარი არ დაერეკება, ფეხს ვერ გაადგავ კლასიდან. მაღაზე მაშინა გეზრუნდა დასვენება რო იყო და რო დარგოდი დერეფაში დებილი. აუ მას ტუალეტში მინდა. ისა კი ბარა ვერ გავიგე რას მეღადავები აქ. ხა ნორმალურად მოიქეცი ცოტა თორე. დირექტორის კაბინეტი არ აქვს. ფეხები არ მომჭამო. ვაი მანდატორი მოიყვანე თუ შეიძლება. მას ფეხები არ მომჭამო.
იხსენი ერთი ამიხსენი ამ ხელა ბიჭი ხარ და მასწავლებს ატო აყენებს შევოთქმეს მე ქალი არ ვიყო შენ თუ ცხვირი და ძმარი არ გადენინო რა აი მივიდეთ მარტო სახლში ირა შუაში ვერ ვიგე გავიგე მასწავლებმა მიკითხავ რა ქვია რა წიგნები წაიკითხავ და უთხა რა წიგნები წავიკითხე და მაგაზე გაბრაზდა წიგნები წაიკითხე კი მარა ეგეთ რომ გააგიჟე ქალი ხო არ გავს რა თქვი მოდი შენ წიგნია ჩოლებრივი ხო არ გავს რა მოდი შენ წიგნები სანდრო ისმე ხო ისე მოწერა რა მოწერა ო მე რა რა და ო ხან ო ჰაი ბუკი არა ბოდიშოს მიყვარხარ ესე იგი მინა მიოკებს ზუსტად ვიცოდ ნიშანი წითელი გვარი სანდრო მე რა რა მე წითელი ხო სიყვარულის ნიშანია ანუ ვერა ხარ შენ შვილი სანდრო ხო ნახე კეთილიო რა მე რა რა მაგას ხო შაშან კეჭის გავლა ქონდა 4 მიზეზი თუ რატომ ვერ ვიტან სათვალეების დარებას მე რა ცხელია აუ დამე ორ თქლა ესეც მოკდარა ესეც მოდი მოდი ბასი მოდი აუ სათვალე გამიტყდა რა გააკეთე აჰ ძინავს რა მოიცა ერთი აა როდის იყო სათვალეათი იძინებდი ძალიან მაინტერესებს აუ წავედი გავეხედები მასწავლებელი ხო არ მოდის კიდე კაი არ მოდის მასწავლებელი მოდის რო დაჭიქით რა ხო at the body shop რა რა გამარჯობა ბავშვებო. ფეხზე არ უნდა ადგეთ რომ შემოვდივარ? Ну, ხობოდი დროს არ დავკარგავ, გადავარ პირები გაკეთილი სახსნაზე. უკაცრავ ლუბნაპურის ფული რომ მოხდეთ, დღეს ერთხელ არ მიწვა. უკაცრავ. უკაცრავ, დრო დამიხმარო თათბიჭი. ბაიბი, ძალიან დიდი მადლობა. აი, მეგობრებო, დღეს ამეხარ კიდევ ერთ ადამიანს. გაჩავა ლუკაპურის ფული თუ დამეხმარდი. აა, პრულუკი ხარ. ალო გოჩა. ოჰო, მან დავარდა. მომენტი, როდესაც პირბადეების დარება მოხსნეს. ვინ ვარ? ვაიმე, გული გამისკდა, ვერ ყოფილვარ. დამდე ესეც კიდე რა. ვიხადა რომ კიდე ჩემს სახლში გადი დროზე. აჰა. ა, ოი დედა, შენ ხარ? ვაი, მე არ დაქვა ხოლმე, რას მიხედავ მე რეგულს? უფ. აუ, წავედი მე გარეთ, რა ვაფშე. აუ რა, საწავდნენ ეს ბავშვები კიდე. ეხო მითხეს რომ გამოდიოდა. ეხა კიდე მე უნდა ვეძებო. დი არ მომახტე რა, ეს ვისი ძაღლია საერთოდ? ტვინ წაიღეს ამ ქუჩის ძაღლებმა კიდე იმენა. უნდა მოგვარენ მოგახტენ მაინც და მაინც. აა, უი, ლაკი შენ ხარ? უი, მე არ უნდა ვითხრა მე რე. მოკლედ ბავშვებო, გადავდივართ ახალი ბასალის სახსნას. და რა ხდება აქ? ვერ გავიგე. რა? არა, მე აქ ვზივარ გაკვეთილს ხსნი ხო ვითომც არაფერი და შენი ღიმილის ყურებაღა მაკლია რა. რას იკრიჭები გიჟები? ძალიან მაინტერესებს, ა? სო ხვალ შემშობელს მოიყვან, არ მაინტერესებს. შობელი მოყავს ხვალ, სო? აა, გამარჯობა ბავშვებო, დილა მშვიდობისა, როგორ ხართ აბა? არა, რა სახეები ჩამოგტირით რა არის ბიჭო, ვერ გავიგე. ხო ხედავ ამ ხნის ქალი მოვედი, ან გაიღიმეთ, ან რამე გააგე. აი, გაიღიმეთ, შულო, გაიღიმეთ. ე, მოვედი დიდი კარხასიათი, მომითხარეთ უკვე ნერვები საერთოდ, უჟემურები ესენი. ხვალ მშობეს მომიყვან. ჩემი დილა დაიწყო ცივი ყავით, რომელიც ჩემმა მოსამსახურებმა მომართვეს. შემდეგ გავიზნიქე და გადავწყვიტე ფანჯარა გამეყო და სუფთა ჰაერი ჩამეყლაპა. მაგრამ მინდა გაცდის. შემდეგ გადავწყვიტე რომ ჩავსულიყავი ეზოში და მომეწყვიტა ფული ხიდან. დიახ, არ მოგესმათ, ვინც არიცით, ჩემ ფულს ისხავს ხე. ნუ კი ვცდილობ ხოლმე დაველოდო და კარგად დამწიფდეს, რომ ასლარიანებად იქცე. და შუა დღისით გადავწყვიტე რომ ცოტა წამეძინა.
მოკლედ იყიდება ეს სახლი, სხვათა შორის ამ სახლში 7 ოჯახი ამოწყვიტეს, აი ზუსტად აი ამ ოთახში 3 ადამიანმა ჩამოიხშო თავი. ასევე დაფიქსირებული სხვათა სხვა პარანორმალური მოვლენები, ნუ საგნები თავისით მოძრაობს. So, ყიდულობ. როგორ მაძინებდნენ პატარაობაში? უი, ბებო, 11 საათი დაწყებულა, გვიანია, მოდი დავიძინოთ, ხო, ეხა? აუ, არ მინდა დაძინება რა, არ დავიძინებ. ვაი, აი, ძაა კარგადაც დაიძინებ რა. არ დავიძინებ. დაიძინებ. არ დავიძინებ. დაიძინებ! არ დავიძინებ მაინც, აიგრე, ხო? აი, მე გუდიანი რომ მოვადე, რომ შეჭამს, მე არ დამაფრალო. ძლივს არ დავაძინე ეს დეგენერატი ეს. იცოდეთ? აა. აუ! როგორ მელაპარაკება ჩემი ძმა მე? აიში გასიებულო ძროხაში, ხო ხედა ვეღარ დადიხარ იმსის ქეხარ, ჰა? შე ციგან ციგნის გამოგდებულო მაწალწალა ძროხაშენ. დიკ ვაფშე ხამას ის უტარია. და როგორ ექცევა ჩემი ძმა ძახს? ბატონო ბაკი, გიხარ? სად იქნება ყველაფერი ახლა? აი თქვენი სადილი სულ რაღაც რამდენიმე წუთში იქნება ბატონო ბაკი მზად, აი ნერვიულო თქვენ. წესი რა დუნიავე? იდიოტი ეს. დიახ ბატონო ბაკი, ახლა მე მოვალთ. აუ რა. ხო, ნინი? ლუკა? ლუკა? სანდრო? სადღა დამდინი ხარი უარჩნები და აი ავიცი, აბა ავიცი. ოსი რა არის? ოსი რა არის? ჯვარი. ჯვარი. 5 და 6 ისინია. ერთი 2 3 და 4 და 5 ისინია. ხა ბოლსი და ნარგამონიშია და თავისი გამატა